ევროკავშირი არის პირველი, რომელმაც სტიქიის შედეგად დაზარალებულებისთვის თანხა გამოყო, კერძოდ 3 მილიონი ევრო ბიუჯეტის მხარდასაჭერად და 450 000 ევრო ჰუმანიტარული საჭიროებებისთვის. თამარ ბერუჩაშვილის განცხადებით საგარეო საქმეთა სამინისტრო ფინანსთა სამინისტროსთან ერთად ინტენსიურად მუშაობს დონორების მოსაზიდად. მისი თქმით, ევროპის სხვადასხვა ქალაქში დაიგეგმა საქველმოქმედო აქციები, აუქციონები და კონცერტები. შემოსული თანხა კი სტიქიით დაზარალებულებს მოხმარდება. ასევე საელჩოებმა გახსნეს სპეციალური ანგარიში, სადაც ნებისმიერ მსურველს ემიგრანტს შეუძლია თანხის ჩარიცხვა. სამი დღის წინ ევროკავშირმა მიიღო სპეციალური გადაწყვეტილება და ევროკომისიამ გამოყო 3 მილიონი ევრო ბიუჯეტის მხარდასაჭერად და 450 000 ევრო ჰუმანიტარული საჭიროებებისათვის. ეს არის პირველი ეტაპის მხარდაჭერა, რომელიც მიიღო საქართველოს მთავრობამ და ჩვენ ასევე ინტენსიურად მუშაობთ სხვა ორგანიზაციებთან, ფინანსთა სამინისტროსთან ერთად, სხვა დონორებთან, სხვა წევრ ქვეყნებთან, რათა მივიღოთ ყველა შესაძლო მხარდაჭერა.